და ნატურული სამყარო განცალკევებულია ჩვენგან. განმარტების მიხედვით ის მიუწვდომელია და შეუძლებელია მისი დანახვა. მთლიანობაში ამ სამყაროებზე დაკვირვებით თეორიები ვერ დაიტესდება, მაგრამ თუ სხვა სამყაროები ვერ გამოიცდება პირდაპირი დაკვირვებით, მაინც შესაძლებელია ვიპოვოთ მტკიცებულებები მათი არსებობის იდეის მხარდასაჭერად. მაგალითად, შეგვიძლია ვიპოვოთ დიდი აფეთქების ინფლაციური თეორიის ძლიერი მტკიცებულება. ეს გააძლიერებს, მაგრამ ვერ დაამტკიცებს ინფლაციური მულტისამყაროების кейსს. ზოგიერთმა კოსმოლოგმა შემოგთავაზა ინფლაციურ მულტისამყაროზე პირდაპირი დაკვირვება. ჩვენს მუდმივად მზარდ სამყაროსა და სხვა სამყაროს შორის შეჯახებამ უნდა დატოვოს მნიშვნელოვანი კვალი კოსმოსური ღუმელის ფონზე. ჩვენ რომ უფრო ახლოს ვიყოთ მათ დასანახად. ამის მსგავსად ექსპერიმენტი ითვალისწინებდა, რომ ჰადრონის დიდ კოლაიდერს შეეძლო დამატებითი განზომილებების არსებობის მტკიცებულებებისა და მემბრანების თეორიის ნაწილაკების მოძიება. ზოგიერთი კამათობს, რომ ექსპერიმენტული მტკიცებულება ზედმეტადაა შეფასებული. ისინი ამბობენ, რომ უნდა გავზომოთ მეცნიერული იდეის შესაბამისობა სხვა მნიშვნელობებით. და ბოლოს, შეგვიძლია სტატისტიკური წინასწარმეტყველება. მაგალითად, შეგვიძლია გამოვიყენოთ ინფლაციური მულტისამყაროების თეორია, იმ ფიზიკური მუდმივების ღირებულების საწინასწარმეტყველოდ, რომლებიც უმეტეს სამყაროებშია, და შემდეგ არიან თუ არა ისინი ახლოს იმათთან, რომლებსაც ვხედავთ ძირითადში. არ არსებობს მიზეზი, ველოდოთ ჩვენს ასლებს სადმე სხვაგან, მულტისამყაროში. ნებისმიერ ვარიანტში უცნაურია, რომ სამყარო აგრძელებს იმ ყველაფრის ჩამოჭრას, საითაც ვიყურებით. ძალიან რთულია დაწერო ისეთი თეორია, რომელიც ეხება მხოლოდ იმ სამყაროს, რომელსაც ვხედავთ, ამბობს ფიზიკოსი მაქს ტეგმარკი. ამის მიუხედავად უცნობია საგაზეთო სათაურები, მალე გვაუწყებენ თუ არა სხვა სამყაროების აღმოჩენის შესახებ. ახლა ეს იდეა ფიზიკისა და მეტაფიზიკის საზღვარზეა. რთულია აირიდო ნაქარგი სამყარო, თუ ჩვენი სამყარო ნამდვილად უსასრულო და მუდმივია. ინფლაციური მულტისამყარო არსებობს, თუ ინფლაციური თეორია მართალია. და ამ მომენტისთვის ინფლაცია საუკეთესო ვარიანტია დიდი აფეთქების ასახსნელად. კოსმოსური ნატურალური გადარჩება უცნაური იდეაა, მაგრამ შეიცავს სპეკულაციურ ფიზიკას. ამიტომ არსებობს ბევრი უპასუხო შეკითხვა. მემბრანების სამყარო უფრო მეტად სპეკულაციურია, იმიტომ რომ ისინი არსებობენ მხოლოდ მაშინ, თუ ყველა ეს ექსტრა განზომილება არსებობს და არ არსებობს ამის პირდაპირი მტკიცებულება. კვანტური მულტისამყარო უდავოდ კვანტური თეორიის უმარტივესი ინტერპრეტაციაა, მაგრამ ის ასევე საკმაოდ ბუნდოვანია და მივყავართ ინდივიდუალურობის არაგონივრულ ახსნამდე. ყველაფერი ჩვენს გარშემო ენერგიის გარკვეულ სახეს წარმოადგენს, მათ შორის ჩვენც. ჩვენ მხოლოდ პატარა ნაწილი ვართ კოსმიური ევოლუციის ისტორიისა და ჩვენ ვიქნებით პასუხისმგებლები გავაგრძელოთ მონაწილეობა ამ ისტორიაში. ან არა.